წავედი ხმას არავის არ მიცემ. Ну, რისი გამკეთებელია ხმა ჟურიდან? ძალიან მინიმალური საკითხების გადამწყვეტი. ძალიან მინიმალური. Თუ არ არის დაფინანსება, თუ არ არის საშუალება, რა უნდა გააკეთოს მაჟორიტარმა? მაჟორიტარი ჩვენ გვყავს და 4 წელი და 1 არაფერი არ გოუკეთები. არაფერი არ გოუკეთებია ფესელია. ოღონდ ნაციონალები წასულიყო და ვინც ხა იყო იმას მიცემდით ჩვენ ხმას. მე ვცხოვრობ ნაბადაში, გარეუბანში. სოფელი როა, სოფელი ტყე, ის ჯობია ჩემს უბანს. ხალხი უნდა დაასახლო. ხალხს აი ცხოვრება მიცეს და მეტი არაფერი. სამთავარია, ზეები, წყალი და ეს კომუნალური ისინი. მე ახლა პრეზიდენტი არა ვარ და რამე არა ვარ, რომ ისინი რა გასაკითხა რომ ეს გააკეთოს და ეს გააკეთოს. ეს მიცემს თავრობა, თავლებას იმას პირდაპირ შეასრულებს. ეს არის უმუშევრობა. ყველაზე მეტი ჩემი პრობლემა არის ეს. აი თავშაც სანიაღრეები, კანალიზაცია, სპორტული მოედანი, მოედნები, მოაწესრიგოს, მოაწესრიგოს თავისად, თუნდაც აი ბავშვებისთვის აუზები. რაც უამრავი რაღაცა შეიძლება გაკეთდეს ხალხს. მე მგონი არის ეს მაჟორიტარის საქმიანობაში შემავალი და მუშევრობა პირველში. აი ძალიან ბევრი გაჭირდა, ესეც არის. ყველაფერი პრობლემაა დღეს. ყველაზე დიდი პრობლემაა ეს ქალაქში არის და საკმაოდ პრობლემაა. მედი გვაქვს, ყველაფერს გააკეთე. მე მომწონს მაგალითად სალონი ზურაბიშვილი რო ატარებს თბილისში, დაწმინდაზე. იმიტომ როცა პირდები ამ გზას დაგიგებ, უკან შეგიწვიეს, არ არის მაჟორიტარის და ეს ლობირება უნდა იყოს, მაგრამ ლობირება გლობალური აი რა შეიძლება აშენდეს, როგორ შეიძლება ქალაქ განვითარდეს, რა უშლის ამაშკელს და ასეთი სახელმწიფო ინიციატივები. ამიტომ რა თქმა უნდა, უნდა მიხედოს ქალაქში. ინფრასტრუქტურას, ადამიანებს შეჭირებს, რა თქმა უნდა. და აი განსაკუთრებით უნდა მიხედოს ხელოვან ხალხს.